მიზეზების გამო ასე ვთქვათ, ამ უმრავლესობის ლიდერები ვერ ახერხებენ თავიდანვე მოსვლას და შემოუერთებიან მოგვიანებით. ჩვენ დავიწყოთ მუშაობა, მოგეხსენებათ ამ საკითხთან დაკავშირებით ბატონი დავითი აქ ჩემზე უფრო მეტად ინფორმირებული, იმიტომ რომ ეს კვლევა რომლის პრეზენტაციასაც უნდა ქონდეს დღეს ადგილი. მისი თავმჯდომარეობის დროს დაიწყო და დამთავრდა კიდევაც ფაქტიურად გასული წლის აპრილში, როგორც ამ კვლევის ასე ვთქვათ ჩამოთვალებულებმა მითხრეს. აქედან გამომდინარე, აქ უკვე მოვისმინოთ ამ კვლევის შედეგები მისი ორგანიზატორების მხრიდან და შემდეგ რა თქმა უნდა ყველა მიუხედავად იმისა, რომ ეს ითვლება უმრავლესობის ორგანიზებით ჩატარებულად ეს ღონისძიება, აბსოლუტურად ჩვენ აქ შეზღუდულები არ ვართ და აქ თვითონ ეს პრეზიდიუმიც მიგვანიშნებს იმას, რომ აქ მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლები არ ვართ აქ წარმოდგენილი და იყოს ეს საქმიანი და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ახლა ამ კანონში, რომელიც ეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, მათ რეგულირებას უკვე შეტანილია მთავრობაში, რამდენადაც ვიცი, ეროვნული ბანკის მიერ უკვე კანონ პროექტის თმათეული ვარიანტი, რომელიც ჯერ არ არის შემოტანილი ჩვენთან და ყოველ შემთხვევაში ამ კვლევის შედეგების მოსმენა საშუალებას მოგცემს ამ კანონის განხილვის წინ უკვე ჩვენი ხედვები კიდევ უფრო ვღარად ჩამოაყალიბოთ და უფრო უკეთესი საბოლოო პროდუქტი მივიღოთ იმ კანონის სახით, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და მათ მომხმარებლებს შორის. და მივცეთ ახლა ნათია კაციაშვილს, ის უკეთესად გაგვაცნობს ამ კვლევის შედეგებს ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრის აღმასრულებელ დივანს სიტყვა და ვთხოვოთ, რომ მან წარმოადგინოს ამ კვლევის შედეგები. მადლობა ბატონო თამას. მოგესალმებით პატივცემულო დეპუტატებო და სტუმრებო. მე წარმოვადგენ ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრს. ეს არის არასამთავრობო, არალობისტური და აპოლიტიკური ორგანიზაცია საქართველოში მოღვაწეობის 10 წლიანი გამოცდილებით, რომლის მიზანიც გახლავთ საჯარო და კერძო სექტორებს შორის კონსტრუქციული დიალოგის განვითარება და საქართველოს პარლამენტის ხელშეწყობა უფრო უკეთესი ეკონომიკური კანონმდებლობის და უფრო ბიზნესისთვის უფრო ხელსაყრელი გარემოს შესაქმნელად. საკმაოდ ფართო საზოგადოება დღეს ამ დარბაზში შეკრებილი, რისთვისაც გიხდით ყველას მადლობას. აქ ხედავთ კანონმდებლებს, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, კერძო სექტორის წარმომადგენლებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, მედიას, ბევრი თქვენგანი უშუალოდ მუშაობს მიკროსაფინანსო სექტორში მომხმარებელთა უფლებების დაცვის თემებზე. უმრავლესობა თქვენგანი თავად არის ფინანსური სექტორის მომხმარებელი, ასე რომ რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თითოეული ჩვენგანისთვის, ამის შეხსენება ვიც რომ არ გჭირდებათ და ამაზე თქვენი აკყოფნა და ინტერესიც მეტყველებს. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა ვუთხრა Smart Campaigns იმისათვის, რომ სხვადასხვა კონტინენტზე შესარჩევ 4 ქვეყანას შორის, სადაც მათ ფინანსური ბაზრების კვლევა დაისახეს მიზნად ერთ-ერთი იყო სწორედ საქართველო. ასევე დიდი მადლობა BFA-ს და IPM-ს, რომელთა დახმარებითაც ეს კვლევა განხორციელდა საქართველოში, ასე მაღალკვალიფიციურად, ასეთი ფართომასშტაბიანი და რა თქმა უნდა, უდიდესი მადლობა საქართველოს პარლამენტს და საპარლამენტო უმრავლესობას, რომლის ინიციატივით და ორგანიზებითაც დღეს საშუალება გვაქვს მოვისმინოთ კვლევის შედეგები. თავად Smart Campaign-ის წარმომადგენლის მხრიდან ვიმსჯელოთ ფინანსურ სექტორში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მხრივ არსებულ ხარვეზებზე და ამ ხარვეზების გამოსწორების გზებზე. პანელი, როგორც ხედავთ, საკმაოდ შთამბეჭდავია. ბატონი თამაზ მეჭიაური და ბატონი ნოდარ ებანოიძე სწორედ იმ კომიტეტის მმართველ რგოლს წარმოადგენენ, რომელიც ფინანსური სექტორის საქმიანობის მარეგულირებელი ნორმების დახვეწაში არის წამყვანი, იგივე ითქმის ფინანსთა სამინისტროზე და ეროვნულ ბანკზე, ფინანსთა მინისტრის მოადგილე
ბატონი გიორგი კაკაურიძე არის წარმოდგენილი. ასევე მინდა აქედან მივესალმო ბატონ გოჩა ცოფურაშვილს, რომელიც არის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე და დღეს გვესწრება. სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს მოსაზრებებს განსახილველ თემასთან დაკავშირებით პანელის განმავლობაში. რაც შეეხება ბატონ დავით ონოფრიშვილს, ბატონი დავითი უშუალოდ მონაწილეობდა კვლევის განხორციელების პროცესში, როგორც ეროვნული მრჩეველთა საბჭოს წარმომადგენელი პარლამენტიდან. ამდენად მისი როლი ამ პროცესში და მისი აზრი ამ კვლევის შედეგებთან დაკავშირებით უაღრესად მნიშვნელოვანია. მადლობა ბატონო დავით დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ და სიტყვა გადავცე ბატონ დენიელ ბოლსონს, რომელიც გაგვაცნობს კვლევის შედეგებს. ბატონი დენიელი არის Smart Campaign-ის აღმოსავლეთ ევროპის, კავკასიის და ცენტრალური აზიის წამყვანი სპეციალისტი. უშუალოდ მონაწილეობდა კვლევის განხორციელების ყველა ფაზაში. იგი მთავარ როლს ასრულებს Smart Campaign-ის როგორც ფინანსურ სექტორში მომხმარებელთა უფლებების დაცვის პრინციპების დანერგვის კამპანია. ეს არის ამ კამპანიის ფაქტიურად აზრი. ამ პრინციპების დანერგვის კამპანიის პოპულარიზაციაში, ასე ვთქვათ, გაფართოვებაში, განვითარებაში, გავრცელებაში აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალურ აზიაში. იგი გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების ჯონ ჰოპკინის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალობით. იმედს გამოვთქვამ, რომ ღონისძიება იქნება ყველასთვის პროდუქტიული. ყველა თქვენგანს მოგიწოდებთ, რომ მიიღოთ დისკუსიაში აქტიური მონაწილეობა. ახლა კი ვთხოვ ბატონ დენიელს წარმოგვიდგინოს პრეზენტაცია. Natya, thank you very much for your kind words of introduction and for the incredible amount of effort and work that you put into creating this entire event and organizing everything. As folks might have already deduced, I'll be speaking in English for the duration of this presentation, so please, whoever needs, take some time, put on your headphones for the translation. Before we begin, there are quite a number of words of gratitude I need to express. This presentation and this research would not have been possible without the assistance of a tremendous amount of people. We'll get into a little bit more specifics in a bit, but first I do want to thank the members of Parliament here today on this panel, the parliamentary majority for organizing this event, and for taking some time out of their exceedingly busy schedule to discuss this important topic. I know we at the Smart Campaign very much appreciate your engagement, your collaboration, and your support for discussing these very important issues. I'd also like to thank, as Natya mentioned, IPM Research and Bankable Frontiers, without whose technical expertise, none of this work would have ever been possible. So thank you very much. And of course, I want to thank you, dear participants. Thank you very much for your presence, for your interest, and for your engagement in this very important topic. So before we begin, I'll say a few words about myself. To reiterate, my name is Daniel Balson, and I work on client protection with the Smart Campaign, specifically in Eastern Europe, in Central Asia, and in the Caucasus. I should start by sort of saying a few words about what the campaign is and what we do. And the Smart Campaign is a global movement, and it's made up of microfinance leaders such as yourselves. A number of endorsers and supporters are in this room already. And it's a movement to help protect clients based on the belief that protecting clients is not only the right thing to do, but it's also the smart thing to do. By providing microfinance institutions with the tools and the resources that they need to deliver transparent and prudential financial services to clients, the Smart Campaign is helping the industry make good on its promise to treat clients fairly and appropriately. The Smart Campaign has a number of partners and is proud to work with industry leaders from across the sector, including the World Bank, CGAP, and a whole number of other organizations, including microfinance institutions, networks, associations, and international donors.
We collaborate, as I mentioned, with a whole number of other partners, including the Social Performance Task Force, the Alliance for Financial Inclusion, Mixed Market, and numerous certification and ratings agencies. So let me speak a little bit more detail about what we do. First, standard setting. We all know and agree that protecting clients is important. But what does it mean to protect clients? We work across the industry to help determine the answers to those questions. Specifically, when we say a client is well taken care of and their rights are protected, what does that entail? What policies and what procedures, what regulations, and what forms of client education? Certification is a global program that allows microfinance institutions to distinguish themselves, those who qualify under all 7 client protection principles, 30 standards, and 95 indicators are able to receive a certification certificate, which allows them to distinguish themselves as organizations that are focused on client protection. Research, that's what we're here today to discuss. We do a number of quantitative and qualitative projects that try to look at the state of the client protection all around the world. And Client Voice is just one of many offerings that we've done in this field. Technical assistance, we work to help improve the capacity of microfinance institutions, their staff, supervisory authorities, and credit bureaus. And of course, sharing international best practices. The microfinance sector is often siloed and sometimes divided, and great ideas can emerge in Africa, in Asia, in Eastern Europe and Central Asia, and the Caucasus, and North America, all over the world, and we work to help share those practices. So our approach is fundamentally built around this idea of a 3-legged stool. And as you can probably deduce from this metaphor, if any one of the legs are missing, the stool does not work. It doesn't function. The first is this idea of financial education, that clients have to know what their rights are, what their responsibilities are, and what is expected of them, and how to defend their rights. And without that, responsible finance is impossible. Then, standards and codes of conduct for the industry. What does this mean? It means that the industry itself, for the sake of its own sustainability, its own reputation, and its own commitment to its values, needs to protect the interests of clients. And then, one of the reasons we're here today, and something we'll discuss in more detail, is regulation, which is fundamentally about setting a fair rules for all who play in the market. The SMART campaign builds its efforts around 7 core principles. This is what I mentioned when we talk about standard setting. And this was the lens very much through which we explored client protection. Appropriate product design, that the products offer positive value to clients. Prevention of over-indebtedness, that clients are not receiving loans that they cannot possibly pay back. Transparency, that the terms and the conditions are understandable to the clients, they're not in fine print, they're not in legal, difficult to understand language. Responsible pricing, that the price points that the clients face are appropriate and market competitive. That clients are treated fairly and respectfully through all parts, through the entire life cycle of the loan, whether when the loan is distributed or when, if collections come into play. That clients know that their data, which they give to the financial institution, is protected, not sold to third parties or not given to third parties without their permission. And that when things go wrong, as they inevitably do in any industry, in any sector, clients have the ability to make them right and are empowered to do so. So some background about the research. First, it's that international experts, international players like myself have a lot of great ideas about what it means to protect clients, but often we forget to ask the people who matter most, microfinance clients, what they need from the sector. And this research attempts to rectify that problem. There's a quantitative and a qualitative component meant to uncover what are some problematic treatments clients experienced in Georgia, and what were some very good and successful things that happened. And the research was conducted in 4 countries to get a global sample or a global taste of the state of client protection. In Georgia, Pakistan, Benin, and Peru. And I'll speak a little bit about how the research compares. At this point, I think it's important to mention this idea of local knowledge.
We believe that change can only be driven by local actors. Outside parties can help illuminate facts, share some ideas, but to enact real change, a project must be owned and driven by local stakeholders. In addition, in order for this to be the case, these individuals have to be involved from the very beginning. And we're pleased to say that this was very much the case here. IPM Research conducted really of the on-the-ground research, interacting with clients. And our National Advisory Council guided the research. They selected the regions that we should target. They reviewed the research approach. They provided feedback on our technical ideas and provided feedback on the final report. The Advisory Council is made up of leaders in Georgia's microfinance sector. They took time out of their incredibly busy schedules to provide feedback at various stages. I think it makes sense at this point to just quickly mention who they are. We're very grateful to them. Arshil Bakuradze of Crystal, Georgia. Natya Chonkia of the National Bank of Georgia. Alexander Gomiashvili of Credit Info, Georgia. Natasha Goronia of IFC. Irina Yoseliani of National Bank of Georgia. Yuri Lebanidze of the Georgian Microfinance Association, Tamar and Levan Lebanidze of the Constanta Foundation, David Onoprashvili, who we're very fortunate to have join us here today from the Parliament of Georgia, Dina Saleh from IFAD, Olga Tamilova from CGAP, and Vusal Verdiev from Finca, Georgia, Finca Bank, Georgia. So the next question that is a somewhat obvious one, but we should discuss is why Georgia? Why specifically did we choose to do this research here? Well, there are several answers, but the first and the most important are the people and the institutions. Strong and effective public institutions, as exist in Georgia, empower decision makers to push forward with legitimate change and consensus-based change. These strong institutions were one of the reasons that we wanted to move forward with Georgia, because the worst thing to happen would be to create a report that may be compelling or not, but that doesn't drive change, isn't read. An open political environment is conducive to an honest dialogue, like the one we're pleased to have here today. Additionally, timing. As was just mentioned, Georgia is in the process of updating its client protection rules and regulations, and hopefully this report will provide some input into that process. And Georgia, in many ways, mirrors, is a microcosm of some of the challenges, but also some of the successes in the region. Clients in Georgia include both rural and urban borrowers. Borrowers are engaged in numerous diverse sectors, such as agriculture, trade, businesses, microenterprise. A large minority of clients are served by a small group of very large players, and alternative sources of credit, such as pawn shops, microfinance institutions, gold-backed lenders, are all increasingly common. I'll speak a little bit about technically how the research was conducted now. I mentioned that there was a qualitative research component. What that means is we tried to uncover, using initial and open questions, we tried to understand what was troubling clients. We didn't want to prejudice them in any way. We wanted to understand what were the challenges that they faced and gave them an opportunity to speak about those challenges. Now that once we uncovered what those challenges were, the next step was, of course, to see how frequently they occurred. And that was really the role of the quantitative section. Finally, we selected diverse regions with the help of the National Advisory Council. The research was conducted in Tbilisi, in Tel Aviv, in Gurjani, in Kutaisi. We selected a diverse array of respondents, including men, women, urban, rural, agrarian folks, and really anybody who might use the services of microfinance institutions and small loans. A little bit more technically, when I say qualitative, what does that mean? Well, we conducted focus groups. We offered participants an exercise in ranking. So participants were given a whole number of institutions that they interact with, financial and not financial, including banks, the police, the local government, houses of justice, hospitals, shops, and asked to rank them in terms of treatment. Where did they feel they were treated best? Who did they feel that they were treated worse by?
We then sat down for some in-depth individual interviews to really dig deeper on some of the subjects that we uncovered in individual personal conversations. Additionally, we conducted a photography exercise where respondents were given cameras and asked to take pictures of things that represented their experience with microfinance institutions. In terms of the quantitative standpoint section, we did two things. The first was a mini census. And the goal of the mini census was really to figure out which parts of the population represented more microfinance users, less microfinance users, and ensure that our effort was statistically significant and representative. And then a national survey where we conducted a survey with 1,000 individuals asking them about the prevalence of problems. So first, we tried to identify what challenges exist, and secondly, we tried to identify how frequent were those challenges in the market. Very quickly, I mentioned pictures. So here are two examples from the report. We gave clients cameras, and we asked them to take pictures of things that represented their experiences. And these pictures in the report provide an intimate portrait of client life and allow them in some ways to communicate with us visually in ways that we might not normally experience from afar. So, the most important question, which I'm sure everybody's interested in, is what were the results? So first, we should start with the fact that Georgian clients are generally happy with the treatment that they receive. Only 5% rated their treatment with microfinance institutions as bad or very bad. The other thing worth noting, as I mentioned, we conducted this research in Pakistan, Benin, and Peru as well, is that compared to these countries, especially Pakistan and Benin, aggressive and overt abuse is relatively rare. In other countries, you have instances of organizations appearing overnight, taking clients' money, disappearing. You have instances of violent physical or emotional abuse in cases of collections. These instances are not quite representative in the Georgian market. This is not something that's common to the Georgian market. Nonetheless, problems do remain and challenges remain, and I'll speak a little bit about those in a bit more detail before I finish. Financial literacy, over-indebtedness, limited complaint mechanisms, partial and only limited transparency around what exchange rates are issues that all need to be addressed. So more specifically, clients' understanding of loan terms is somewhat limited. 28% of clients can correctly identify the interest rate on their loan. 22% of clients could not identify the interest rate on their loan. 22% of clients could not recall the total amount that they needed to repay. So really you have instances of clients taking money and really not being aware of what kind of debt that they're incurring. Another major issue we uncovered is risk associated with dollarized loans. Several clients told us that they took loans in dollars because they believed that it would be cheaper in the end. This, of course, rarely works out to be the case. It's worrying because 30% of clients have US dollar loans outstanding, and 13% of those did not even realize that the loans they had were in dollars. Some microfinance clients experience high levels of debt. This is more common in Western Georgia than in Eastern Georgia, but you have substantial percentages of clients who are making sacrifices around food, for instance, and consumption to repay their loans and make good on their payments. You have a substantial proportion of clients who are taking out other loans to cover the loans they have outstanding currently. Now, Credit Info Georgia provides an incredibly valuable service, but unfortunately not all clients know exactly how it works. So many clients are afraid of negative repercussions, but they're not aware that positive actions and behavior are also recorded. Many clients believe falsely and incorrectly that a blacklist exists and they will be blacklisted. This is sort of also represents an inaccurate understanding of how Credit Info Georgia works. Clients are willing to take loans for other people that presents a substantial systemic risk. Now, typically this is not outright fraud. What this really means is that clients are taking out loans for their friends and their family members, but they're often not aware how this decision can impact their credit score and their future and their ability to borrow in the future.
And finally, clients seem to have limited awareness of what they can do if something goes wrong. We asked clients, what are your avenues and what would you do? Who would you complain to if there was a problem? And most of them said, well, I would contact my loan officer. And we said, okay, that's fine. What else would you do? And there was not a really broad awareness of alternative options. So where do we go from here? We now know what some of the problems are, and fundamentally, it's up to you as leaders and decision makers in the Georgian microfinance and financial services sector. We suggest some ideas in our report, but really any decisions have to be driven by the players and the stakeholders in the country. There are a number of resources that we think are valuable and available on our website, all free to use. Please take a look at both this report, it's available in Georgian and in English, as well as the reports from Pakistan, Benin, and Peru if you're interested in comparing results. Our model legal framework represents a set of model regulatory tools, which is also available on our website, currently in Russian and in English. And we have a whole number of other tools on our website, free to download and free to use, from for regulators, for associations, and for other financial institutions. So finally, thank you very much. Madlaba, I'm very honored to have been able to be here and speak to you today, and I look forward to what I'm sure is going to be a very lively discussion. Thank you. მადლობა ბატონო დენიელ. ახლა პანელის მონაწილეებს ვთხოვ საკუთარი მოსაზრებები გაგვაცნონ, ასევე დარბაზში ვხედავ შემოგვიერთდა ეკონომიკის მინისტრის მოადგილეც, გვესწრება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეც, ეროვნული ბანკის წარმომადგენლებიც. გთხოვთ პანელის შემდეგ თქვენი მოსაზრებები და შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ დისკუსიაზე. მადლობა. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა პრეზენტაციისათვის, რომელიც ფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანია და ეს არაერთხელ გქონია გაჟღერებული, არაერთხელ გვიმსჯელია ამ თემაზე, რომ ძირითადი პრობლემა რაც წარმოდგენილია პრეზენტაციიდან უკავშირდება ფინანსური განათლების პრობლემებს. ანუ სამწუხაროდ საქართველოში ფინანსური სექტორის მომხმარებელთა დიდი ნაწილი არ ფლობს საკმარის ფინანსურ განათლებას იმისთვის, რომ ეს საბანკო სექტორში იქნება თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში მივიდეს და სრულად გაეცნოს იმ პირობებს, რა პირობებით ხდება სესხის აღება. პრეზენტაციას გავეცანი აქ ძირითადად და მართლაც პრობლემურია ის საკითხი, რომ ხშირ შემთხვევაში სესხების დიდმა ნაწილმა არ იცის თუ როგორ რა საპროცენტო განაკვეთით ხდება სესხის აღება და ხშირ შემთხვევაში ვერ აანალიზებს იმ რისკებს თუ რა რისკები მოყვება სხვა ვალუტაში, ანუ გარდა ეროვნული ვალუტაში, სხვა ვალუტაში სესხების აღებას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის რისკებთან დაკავშირებული და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ერთად ვიზრუნოთ იმ მიმართულებით, რომ ფინანსური განათლება მოსახლეობას ჰქონდეს, რაც შეიძლება უფრო მეტი ხელმისაწვდომობა ჰქონდეს ამ მიმართულებით და თავის მხრივ სახელმწიფომ ალბათ მეტი უნდა იზრუნოს და ერთად უნდა ვიმუშაოთ იმ მიმართულებით, რომ მათი უფლებების დაცვა იყოს უფრო მაღალ დონეზე აყვანილი. ჩვენ ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან გვქონდა გასულ კვირაში სამუშაო შეხვედრა, საკმაოდ დიდი პაკეტი აქვს საკანონმდებლო ცვლილებების ეროვნულ ბანკს მომზადებული და ალბათ უახლოეს მომავალში ეს წარმოდგენილი იქნება პარლამენტში, ინიცირებული იქნება პარლამენტში და ვფიქრობ ამ პაკეტის მიღება მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს მომხმარებელთა უფლებებს. ეს ეხება არა მხოლოდ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, არამედ ვრცელდება უფრო ფართო სფეროზეც ყველა საფინანსო ინსტიტუტზე, ასე ვთქვათ, და ყველა იმ ორგანიზაციაზე, რომელიც ძირითადი საქმიანობა სესხის გაცემასთან არის დაკავშირებული და ვფიქრობ ერთად უნდა ვიმუშაოთ როგორც პარლამენტმა, ასევე ჩვენ და ეროვნული ბანკი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, რათა ერთის მხრივ ფინანსური განათლება ჰქონდეს უფრო მეტი მომხმარებელს, ხოლო მეორეს მხრივ კანონი იცავდეს მომხმარებელს მსგავსი პრობლემების. ეს არის ისეთი თქმაც მინდოდა, ალბათ მოგვიწევს ერთად გავაგრძელოთ საკმაოდ აქტიურად მუშაობა. დიდი მადლობა.
მოდი ახლა ასე მოვილაპარაკოთ. მე ცოტა ხარ უნდა გავიდე და ალბათ ჯობია ბატონო ნოდარმა წაიყვანოს მე როცა გავალ და რა თქმა უნდა აგერ იქ და კიდე ჩვენი ხალბატონი ნათია და ესენი კიდე საჭირო იქნება ჩაერთვებიან და ნოდარ გააგზელე ახლა ჯერჯერობით თვითონ ჯერ სიტყვას გადავწეთ ბატონო ნოდარს და მე გააგზელებს კიდევაც საგონას პანელების მე ცირეხლის მე ხო ცოტა მოგვიანებით შემოგიერთებით ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა და დიდი მადლობა ორგანიზატორებს და კარგია რომ ჩვენს გამოვიჩინეთ ინიციატივა რომ ამ ფრიად სერიოზულ თემაზე გვიმსჯელა. აი პრეზენტაცია ძალიან საინტერესოა, ის სტატისტიკა რაც არის ეს კვლევებმა აჩვენა. ახლა ესო ჩვენთვის თქვა ამ სექტორში კლიენტთა დაცვის პრინციპების დანერგვა ეს არის უმნიშვნელოვანესი გამოწვევა ჩვენთვის და ამ კვლევით კარგად ჩანს აქ გარკვეული სტატისტიკა. ახლა ჩვენ პოსაბჭოთა ქვეყანა ვართ და ესეთ ადამიანთა რიცხვი არც ისე მცირეა, რომელიც სისტემატურად სარგებლობენ ისეთი თქვა წყაროებიდან კრედიტებს, როგორც არის ლომბარდები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. საქართველოს მთავრობას და მათ შორის პარლამენტს არაერთის გამოუხატია დაინტერესება მიკროსაფინანსო ეკოსისტემის გაუმჯობესების თქვა მიმართულებით. ჩვენ ეხლახანაც გქონდა საკმაოდ საინტერესო შეხვედრა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. კვლევაში ჩანს კარგად რომ ქართულ სინამდვილეში კლიენტები ხშირად იყენებენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და კარგია რომ გააჩნიათ ნდობაც ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ. ჩვენ აი შეხვედრის დროს გქონდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან საინტერესო სტატისტიკა. აი მაგალითად თქვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მთლიანი სესხები მაგალითად 2009 წლის 111 მილიონიდან ახლა არის 1 მილიარდ 171 მილიონი და კიდევ უფრო საინტერესოა რომ მაგალითად ისეთ სექტორში როგორც არის სოფლის მეურნეობა არის ესე იგი მათი წყაროებიდან მთლიანი წყაროებიდან დაფინანსება დაახლოებით 22%-მდეა 2016 წლის მონაცემს ვამბობ. მაშინ როცა საბანკო სექტორიდან დაფინანსება მხოლოდ მცირედ აჭარბებს 2%-ს და ასევე საინტერესოა ის რომ მაგალითად სოფლის მეურნეობაზე რაც მთლიანად ფინანსდება მთელი საბანკო სექტორიდან აქ სადღაც დაახლოებით 310 მილიონია თითქმის იგივე დაახლოებით 50 მილიონი ნაკლებია თქვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ამიტომ კიდევ უფრო უსვავ ხას იმ თქვა საჭიროებას სასაჭიროებას თქვა იმ დიდ მნიშვნელობას რაც ამ ორგანიზაციების გააჩნია ახლა მიუხედავად ამისა რაც ვთქვით ახლა რა თქმა უნდა უნიშნელოვანია კლიენტთა დაცვის მდგომარეობის გაუმჯობესება რათა გაუაზრებელი გადაწყვეტილებებით არ მოხდეს ისედაც შეჭირვებული ადამიანს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნა ხშირია შემთხვევები როდესაც თქვა გაუაზრებელი ხელშეკრულებები იდება განსაკუთრებით ეს როცა უცხოურ ვალუტასთან დაკავშირებული სესხებია საკმაოდ დიდია ახლა თავდებით სესხის აღების თქვა მოცულობა აქაც კარგად ჩანს კვლევებში რომ როცა თავდებით ხდება სესხის აღება ბუნებრივია პრობლემული მსესხებელია ამ შემთხვევაში როდესაც თქვა მისთვის თქვა შესაბამის დასაბუთება არ არის იმისა თუ თქვა როგორ მოემსახურება ამ სესხს და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ჩვენი ქართული მენტალობაც ამ დროს თამაშობს გარკვეულ როლს როცა ხშირად თქვა რისკები გადადის ხოლმე ესე იგი თავდებზე ეს არც ისე თქვა იშვიათად არის ეხლა ისო რეგულაციებში არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ვფიქრობთ რომ ეს რეგულაციები არის გასაუმჯობესებელი თვითონ მათივე ინტერესია ეხლა საქართველოს ბაზარზე არ არის მხოლოდ ეს დარეგისტრირებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ფაქტობრივად არის ბევრი ლომბარდი ბევრი იურიდიული პირი რომელიც იგივე საქმიანობას წევიან, რასაც თქვათ გარკვეული რეგულაციაში ყოფი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ამ დროს მათ როგორც იურიდიულ პირებს ასეთი თქვათ რეგისტრაციის ვალდებული, ამიტომ პარულად ეწევიან იგივე საქმიანობას, რასაც ეწევიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ის რომ ეხლა ჩვენ მიკროსაფინანსოებს ეხლა დეპოზიტების მიღების უფლება არ აქვს და არ მივსწრებთ ხელი, მე ვფიქრობ რომ აი ამ სეგმენტებზე სერიოზული გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, ასევე ის რომ ის შეზღუდვები რაც არის 50000 ლარზე თქვათ მეტი სესხის გაუცემლობა, ასევე ის რომ ჩვენ ვიცით ეროვნული ბანკის მოსაზრებები, გარკვეული მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით, ის რომ იურიდიული პირების წილის ფლობა
მცირე ზომაა 15%-ამდეა და ალბათ ეს თქვათ პროცენტის გასაზრდელია და ასევე უფლება იმისა, რომ თქვათ ფინანსური ინსტიტუტების წილებიც თქვათ იყონ, აი თქვათ საფინანსო ინსტიტუტების წილის ხონდა და კიდევ თქვი დეპოზიტებზე კი ვთქვი, ესე იგი კარგია რომ ესე კეთილგანწყობა არის ნორმალური, კვლევიდან კიდევ იმეორებ აშკარად ჩანს რომ სესხების აღების დროს ადამიანები ნაკლებ ინფორმირებულები არიან და შემდგომ რაც ხდება ხოლმე მათი ესე იგი თქვათ ინფორმაციის ნაკლებობა ეხლა სესხებელთმა დიდმა ნაწილმა ეს კვლევაშიაც არის თქვათ ხელი არ მიუწვდება კრედიტ ინფოზე და ესეც არის ინფორმაციის ხელმიუწვდომობა. ახლა ინფორმაციის ამაღლება, თქვათ ინფორმირებულობის ამაღლება რომ აუცილებლად არის საჭირო და სერიოზული ღონისძიებები რომ დაგვეგმოთ ამის და ალბათ უცხოური ვალუტაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კლიენტებს სჭირდებათ კარგი ახსნა თვითონ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიდან თუ რა რისკებს წარმოშობს ასეთი სესხები, აქაც არის ესე იგი ის სამეული, ანუ სამი ბურჯი რაზედაც უნდა ვიაროთ, ეს არის კლიენტის დაცვის რეგულაციები და ზედამხედველობა. თქვით რომ ამ კუთხით ჩვენ უკვე უნდა შევძლოთ რომ ჩვენ ქონდა მოლოდინები რომ მთავრობა ამ კუთხით შემოვიდოდა, თქვათ უკვე ჩვენ მარტის თვეში ქონდა კომიტეტში ჩასმული თქვათ ამ საკითხების განხილვა, მაგრამ ვფიქრობ რომ უკვე თქვათ ეს პროცესი უნდა გავაჩქაროთ რომ შესაბამისი კანონპროექტი მომზადოთ, ანუ რეგულაციას და ზედამხედველობის მიმართულებით, ასევე ფინანსური განათლება და უნარები ადამიანებმა აი ახლა სტატისტიკაში ჩანს 100 ყველაზე უფრო მძიმედ მომეჩვენა რომ თვითონ ადამიანებს რომელსაც სესხი აქვს აღებული არიციან აქტიური პროცენტი რამდენია თქვათ ისეთ დეტალებზე არის წარმოდგენა რომელიც ამ სესხის მომსახურებისათვის არის აუცილებელი და თვითონ ამ ინდუსტრიის ამ მიმართულების ესე იგი მართვის სტანდარტები და ნორმები ჩვენ რაღაც ნაბიჯები გავიარეთ ასთავარია გვაქვს თქვათ პარლამენტსა და ამ ორგანიზაციებს ინტენსიური ურთიერთობა, მთავრობა დაინტერესებულია და გიორგი მათბზანა რომ თქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით თქვათ მუშაობა მიდის და კიდევ ერთხელ ესე იგი მინდა მადლობა ვთქვა რომ ასეთ სერიოზული თემა რომელიც ეხება ჩვენი მოსახლეობის დიდ ნაწილს ასეთ ფორმატით განიხილება. ახლა ბატონ დავით სასთხო მოგესალმებით. მეც მადლობით მინდა დავიწყო დენიელს უთხრა მადლობა რომ ზოგადად მოხდა რომ საქართველოს იმ 4 ქვეყანას შორის მოხდა შეიძლება და არ მოხდარიყო როგორც თქვა პაკისტანი, ბენინი, პერუ და საქართველოს. სოფლიოში 200-ზე მეტი ქვეყანაა და ამ კვლევის შედეგად თქვენც ხედავთ რომ ბევრი ემპირიული მასალა რეალურად როგორ შემდგომში ანალიზის შემდგომ ხედავთ თუ რა რეკომენდაციებში გამოიხატა. ხა ბევრი რამე შეიძლება ზოგადად ცნობილი იყო რომ ვთქვათ კლიენტმა არ იცის ზუსტად ზოგიერთი კლიენტები არსებობენ რომ არ იციან პროცენტი რამდენია ან სხვა ისეთი ფაქტები რაც ჩვენ ვიცოდით ზოგადად მაგრამ საქმეც იმაშია რომ სწორედ ეს ერთწლიანი კვლევა ეს ერთწლიანი და წელიწად ნახევრიანი პროექტმა რეალურად ჩვენ ხელში გვაქვს დღეს კარგი კვლევა რეალური შედეგებით და რეკომენდაციებით, რომელიც ჩვენ ყველამ შეგვიძლია გავითვალისწინოთ. ნაწილი ეხება თვითონ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ნაწილი გვეხება თქვა ჩვენ პოლიტიკოსებს და პარლამენტარებს, რომ საკანონმდებლო ინიციატივები ან ცვლილებები შევიტანოთ და რა თქმა უნდა დიდი ნაწილი ეს თვითონ მომხმარებელთა უფლებების დაცვა, რომელიც ზოგადად ჩვენ ბევრს ვლაპარაკობთ, ბოლო არ ვიცი რაც დამოუკიდებელი საქართველოა და რეალურად მომხმარებელთა უფლებების დაცვა მაინც არ არის სათანადო დონეზე და ვთვლი რომ ამ ხრივ ბევრია გასაკეთებელი და კონკრეტულად ამ სფეროში, აი თუნდაც ერთ-ორ მომენტს მოვიყვან რომ ვისაც უცხოეთში გიცხოვრიათ, იცით რომ თქვათ სესხზე დაგვიანებაზე, ну საკრიტო ბარაძე ნამდვილად და ასევე სხვა ტიპის სესხზეც არის ჩადებული, რომ ერთ დაგვიანებაზე ან ორ დაგვიანებაზე პრობლემებს არ გიქმნიან, თქვათ. ჩვენთან პრაქტიკულად
გამორიცხულია, ან იშვიათად კეთილინებით თუ მოხდება და არა კონტრაქტის საფუძველზე, თქვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხა თუ მუდმივად დამგვიანებელია, ისედაც დააგვიანებს და ხა ყველა შეიძლება მოვიდეს ერთხელ ან ორჯერ წლების განმავლობაში ასეთი რაღაცა პრობლემებიდან გამომდინარე. ეს კონტრაქტით უნდა იყოს გამტკიცებული. ასევე სავსებით სამართლიანია დავების გადაწყვეტის მექანიზმები არ ჩანს რეალურად. ხლა სესხი როცა არის 2000 ლარი, 3000, 5000 დაბალ მცირეოდენობის, ამ დროს შეიძლება მცირე დავის საკითხზე რატომ უნდა იყოს მაინდამაინც სასამართლოს წესით ამის განხილვა და ამ ხელა დროის დაკარგვა ან ერთი ან მეორეს მხრიდან რაღაც სხვა უფრო მარტივი დავის გადაწყვეტის მექანიზმები უნდა არსებობდეს და ეს უნდა გასაგები იყოს თითოს მიკროსაფინანსოებისთვისაც და ფინანსური სექტორისთვისაც და ცხადია მომხმარებლისთვისაც და ასე შემდეგ. რეალურად მე ასე ვთქვათ ჩემი მცირე წვლილიც არის ამაში, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ის შერჩევა როგორც მათ მოახერხეს, ანუ თავისი პარტნიორების მოძიება, რომ ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრი თქვათ აქ წარმოადგენს როგორც ძირითადი მათი პარტნიორი, იქ მეორე ორგანიზაცია, რომელმაც კვლევები ჩაატარა და რეალურად ძალიან კარგად იმუშავეს აი ამ წლინახევრის განმავლობაში, რაც რეალურად ჩვენ გვაძლევს მომავლისათვის ამ ნაშრომის შედეგად წინ წავწიოთ ეს სფერო. ნუ აღარ ვიძახი მე ზოგადად პროცენტულ განაკვეთებზე და კლიენტს როცა აი ეს საერთოდ მარტო ამ სფეროში არა მე და ყველას აბერს აღიელებს ალბათ რომ კლიენტი გეუბნება რომ ლარებში მომეცი და თქვათ არაძლევ ლარებში. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ დოლარიზაცია, ეკონომიკის დოლარიზაციაზე, საფინანსო სექტორის დოლარიზაციაზე და ამ დროს თურმე არჩევანის საშუალებაც ხშირად არ აქვს კლიენტს და გინდა თუ არა დოლარში აიღებ. შემთხვევაში ალტერნატივა მაინც შეთავაზე ის გააგებინე ლარში აიღებ ცოტა პროცენტი მეტი იქნება, მაგრამ შეიძლება ეს ურჩევნია, ხო? თუ ეს ნაბიჯები არ გადაიდგა და ეს შეიძლება საკანონმდებლო დონეთაც მოახერხოთ, მაშინ დაკონება რომ უარის თქმა, თქვა ლარში აღებაზე არ კონდეს ფინანსური ინსტიტუტს უარის თქმას საკუთარ ვალუტაში გაცეს სესხი. ეს საერთოდ გაუგებარია რომ ამის გაკეთება არ შეიძლებაოდეს. ხა რისკს მესმის ყველა იღებს, რისკს იღებს გამცემის და რისკს იღებს მიმღებიც. ანუ აქ რისკები არის ორივესი, ამიტომ ეს რისკები უნდა იყოს დაბალანსებული და ესეთ შემთხვევები არ უნდა არსებობს. მოკლედ ბევრი არის აქ სასაუბრო და სალაპარაკო და მე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ამ კვლევის ჩამტარეს დენიელს პირადად და ვისურვებდი რომ ჩვენ ალბათ პარლამენტში გავაგრძელებთ ამ რეკომენდაციების ჩვენს ნაწილში რის გათვალისწინებაც შეიძლება ფინანსთა სამინისტრო და მთავრობა და ალბათ ეროვნული ბანკის თავის ნაწილში. მადლობთ. გმადლობთ, ესე იგი დროს მივყვებით ზუსტად, ახლა უკვე კითხვა-პასუხის ნაწილია. ქალბატონი გუგულთხოვა და შემდგომ იმედია ყველა ჩავიდა. მოგესალმებით, დიდი მადლობა, მე ცოტა დამაგვიანდა და შეიძლება უკვე იყო ამაზე საუბარი. ეხლა როცა აქ არის ძირითადი სამი ბურჯი, ასე ვთქვათ, მომხმარებელთან ურთიერთობის და მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა ჯერ ერთი, თუ არის შედარებითი კვლევა თქვენ თუ გაქვთ საქმის კურსში, რამდენად თვითონ კანონმდებლობა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რეგულაციის მიმართ ჩვენ ქვეყანაში უფრო ლიბერალურია ვიდრე სხვაგან, პირიქით უფრო მკაცრია თვითონ რეგულაციები საკანონმდებლო. ეს ერთი. მეორე მაინტერესებდა აქ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ აი რამდენად იგებს კონტრაქტს და არ იგებს, არსებობს თუ არა რაიმე შემუშავებული გაიდლაინები იმისთვის, რომ ყველა მიკროსაფინანსო ორგანიზაციას ჰქონდეს რაღაცა სტანდარტი კლიენტთან ურთიერთობის დროს მეტნაკლებად და გაიდლაინები ისეთი, რომელიც მოიცავს ყველა ინფორმაციას, ესე იგი ყველა ზუსტად იცავს იმასაც კი, რომ თქვათ შრიფტი იყოს დიდი ამოცულობის ასეთი, რომ ხო არ არის ასეთი რამე არ თუ არსებობს, თუ არ არსებობს, არის თუ არა ამის საჭიროება, რომ ყველა მიკროსაფინანსო ორგანიზაციას ჰქონდეს რაღაც გაიდლაინი კონტრაქტისთან დაკავშირებით და მესამე რამდენად არის ახლა გამოჩნდა რომ მიზანშეწონილი არა სასამართლო დავა, არამედ მედიაციის სამსახური გამოყენებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციის და კლიენტის ურთიერთობაში, იმიტომ რომ სადაზღვეოს და ზოგ ორგანიზაციებს აქვს ეს და ეს საკმაოდ წარმატებით მუშაობს, იმიტომ რომ დროშიც უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, გაჭიმულია და უფრო შესაძლებლობა ორივე მხრის ინტერესები იქნეს გათვალისწინებული. მადლობთ. გმადლობთ, იქიდან დამოკიდებულებაში რომ შეკითხვის ადრესატი შეიძლება ერთი არ იყოს, ამიტომ ჯობს რომ ყველა კითხვას კონკრეტულად უპასუხოთ შეკითხვისთანავე, ვთხოვთ.
First of all, thank you very much for your 3 questions. I'll sort of be brief. I want to make sure the rest of the panel has some time to offer feedback. But I think your questions were very compelling and very much reflect the spirit in this report. In terms of comparing legislation between one country and another, I think that's something that's very difficult to do. Legislation is so multifaceted, and there are so many different countries and so many different approaches. There are so many different systems and structures. You know, you look at anything, for instance, Georgia benefits from a great national microfinance association that does a lot of good work on representing the sector. Other countries might not have something like this. Some countries have very strong rules in terms of working, say, with foreign exchange. Others have weaker rules. It's so multifaceted, it's very difficult to compare. Further to your second question, guidelines on organizations, the answer is simple. Yes, we have it, and a lot. The best thing that you might be able to do, I guess, in this case is come take a look on our website. It's smartcampaign.org, very easy, and click on tools and resources. We have numerous documents specifically addressing the kinds of questions. What constitutes small font in contract? How should a contract be drafted? What is a standard checklist for what should a client know? Well, the guidelines in order to receive Smart Campaign certification, yes, it's obligatory. I mean, certain things, there's a little bit of fuzziness and wiggle room on certain things, but they represent kind of what we've tried to do is collect international best practices to find what is the minimum standard that clients should expect to receive in a financial institution. And I'm happy if you or anybody else wants to kind of discuss our standards in a bit more detail afterwards, I'd be happy to do that. Finally, for your third question, you're absolutely right. There are a number of ways that dispute resolution can happen and can be of value. One alternative is for the courts, but that's obviously often a last resort. Some places have financial ombudsmen. Other places, the central bank itself handles dispute resolutions. Our perspective is that there's not one way to do it. What is most important is that clients have a number of channels, a menu of options available for them to address and resolve any particular challenge. Thank you. სანამ გამარჯობათ, მოგესალმებით, სანამ კითხვას დავსვავ, მინდა აზრი გამოვთქვა ჩემი, რაც უშუალოდ სოფლის მეურნეობას უკავშირდება. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობს დისკუსია, არსებობს დიალოგი და შესაბამისად კვლევა გვაძლევს ამის საშუალებას. თუმცა მე ვისურვებდი, რომ როცა დაიწყო ეს პროცესი, გარკვეულწილად ყოფილიყო კომუნიკაცია სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და ჩვენ შეგვეძლო, რომ თქვათ, რამოდენიმე კითხვა, რამოდენიმე მიმართულება მიგვეცა პროცესისთვის, რაც თქვათ, ვფიქრობ კიდევ უფრო საინტერესოს გახდიდა. გეოგრაფიაც ვფიქრობ არ არის შერჩეული კვლევის თლად სოფლის მეურნეობის კუთხით თლად წარმატებულად. თბილისი, ქუთაისი, თელავი, გურჯაანი, აქ შეიძლებოდა ჩაგვერთო ისეთი სოფლის მეურნეობის რეგიონები და ბატონო ნოდარ მახსენა, რომ სესხის დიდი ნაწილი მოდის სოფლის მეურნეობაზე და რამის უტოლდება ჩვეულებრივ პაკეტს ბანკების. შეიძლებოდა ჩაგვერთო ქვემო ქართლი, თუნდაც იმიტომ, რომ პირველ ადგილზეა სესხების ოდენობით, მათ შორის მარნეული მაგალითად არ ამგონია, რომ რომელიმე რაიონში საქართველოში იმდენი მიკროსაფინანსო იყოს, რაც მარნეულში, მე მგონი თითქმის ყველას აქვს. ეს კვლევა საინტერესო იქნებოდა. და ყველაზე მთავარი, რაც მაინტერესებს, რატომ იდის მიკროსაფინანსოში კლიენტი, როცა არსებობს სახელმწიფო პროგრამა, სადაც არის გარკვეულწილად იაფის სესხი და სახელმწიფო იხდის გარკვეულ საფასურს, რომ ფული გაიაფდეს და თითქმის მიუახლოვებულია, ხო, ეს სესხები. ჩვენ გვაქვს ერთი ესეთი კითხვაც ალბათ და შენიშვნაც, რომ ამ კვლევაში შეიძლებოდა ალბათ ჩვენ არა მარტო
აი ერთი პუნქტი იყო თუ გახსოვთ ეს პასუხისმგებლიანი დაფინანსება. ეს ბატონმა გიორგი მახსენა არა მარტო თქვა ფინანსური უცოდინობა გარკვეულწილად, არის თვითონ იმ საქმის უცოდინობაც, ალბათ, როცა ცესხს იღებენ, ამის კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ბანკი არ აძლევს ცესხს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის შიდა მეურნეობა თუ მიკრომეურნეობა, სოფლის მეურნეობის, იქ არ არის ის დოკუმენტაცია, ის ცოდნა, ის განათლება. და ხშირ შემთხვევაში ესეთი ტიპის ცესხებს იღებენ ადამიანები, სადაც რისკი ძალიან მაღალია. შემდეგ მე მაქვს ეს თქვათ მქონია შეხება ამასთან და ვიცი რომ ძალიან მაღალი საპროცენტო განაკვეთებია. ალბათ ამ კუთხითაც შეიძლებოდა გარკვეული კვლევის ჩატარება, რომელ დარგში და როდის როგორ რომელ რეგიონში რა განაკვეთებია და რას ნიშნავს ეს თვითონ თემატურად. პროფესიულ განათლებაზე ზოგადად თქვი, მე მაქვს ესეთი იდეა, რომ ჩვენ რეგიონებში ვაძლიერებთ რაიონებში ექსტენციის სამსახურს, ჩვენი ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა გარკვეულწილად ცოდნის დეფიციტი, ჩვენი სტრატეგიაც პირველივე მუხლით და პირველივე თავით იწყება ცოდნით და ვცდილობთ რომ აი ეს პერიოდი, რაც რეალურად გამოტოვებული იყო ქვეყანაში და ეს თანმიმდევრულობა ცოდნაში იყო ჩავთვალოთ რომ წვეტა სერიოზული, ეს აღდგეს, 2 წელია უკვე მუშაობს ექსტენციის სამსახურები, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. მე იმის თქმა მინდა რომ ამ ადამიანებმა, რომლებმაც ცესხი უნდა აიღონ, უნდა იცოდნენ ზედმიწევნით კარგად ის აგრონომიული, ვეტერინარული თუ სხვა ტიპის საქმიანობა, რასაც უნდა აკეთებდნენ. აი შემდგომში თუ ეს კვლევები გაგრძელდება მაგ კუთხით და ჩვენ დავიწყებთ კვლევას, რატოა მაღალი საპროცენტო განაკვეთი და რა დონეზე არიან მომზადებული ეს ადამიანები, ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობას გულისხმობ, რა თქმა უნდა, როდესაც მიდიან ფულის ასაღებად. ჩვენ იაპ ცესხში ახლა გარკვეული კომპონენტები შევცვალეთ და იქ დავამატეთ ესეთი პუნქტი, უпростоრედ შევაჩერეთ პირველადი წარმოების გარკვეული ნაწილი და აგვისტოდან ამუშავდება თესლის და ნერგის სერტიფიცირების აუცილებლობა. ეს გაკეთებულია იმისთვის, რომ ქვეყანა იძლევა იაფულს და ჩვენ უნდა ვიყოთ დარწმუნებული, რომ ყველა ბენეფიციარი ეს მსხვილი ბიზნესმენია, წვრილია თუ ოჯახურია, ზუსტად იმ თესლს ყიდულობს, რამაც მოსავალი უნდა მოგცეს. ძალიან ბევრი, ასე თქვა, ტექნიკური ნიუანსებია ამ საკითხებში და ცუდი არ იქნება თუ კვლევის მეორე ეტაპი იქნება უფრო ესეთ სპეციფიკურ თემებზე. მადლობთ. მადლობთ. დიდი მადლობა. არჩილ ბაკურაძე, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი და მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის წევრი. მინდა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ კვლევის ავტორს, ბატონ დენიელს და smart companies მთელ ამ ორგანიზაციას და უდიდეს ქსელს, რომელიც გლობალურად საქმიანობს და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა საქართველოს პარლამენტს, რომელმაც გამოიჩინა ინტერესი და დაუთმო დღევანდელი დილა ამ თემას. მადლობა ასევე საქართველოს მთავრობას, რომელიც ძალიან კარგად არის წარმოდგენილი. დიდი მადლობა ბატონებო და რა თქმა უნდა საქართველოს ეროვნულ ბანკს. მინდა რამოდენიმე ასე ვთქვათ კომენტარი გავაკეთო ბატონი გუგული მაღრაძის შეკითხვაზე და ასევე ბატონი მინისტრის მოადგილის, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის ბატონი გოჩას რეპლიკებზე. პირველ რიგში უნდა ვუპასუხოთ ბატონ გუგულის რომ გაიდლაინი ანუ ხო ანუ გაიდლაინი ესე იგი წესი, რაიმე ესეთი სავალდებულო წესი არ არის დაწესებული მიკროსაფინანსოებისათვის, აღნიშნული წესი მოქმედებს კომერციული ბანკებისათვის და ის რასაც ჩვენ ვეყრდნობით დღემდე, გახლავთ ჩვენი თვითრეგულირების მექანიზმები. როგორც გითხარით, არსებობს გლობალური კამპანია Smart-ი, ბევრი ჩვენი ორგანიზაცია მიერთებულია, იცავს ამ წესებს, ჩვენ რამოდენიმე წლის წინ დავამტკიცეთ ეთიკის კოდექსი, რომელიც განსაზღვრავს მომხმარებელთების დაცვას ჩვენ სექტორში და ჩვენ თავად ჩვენივე ინიციატივით ვქმნით ამ არეგულირებელ, ასე თქვა, ჩარჩოს. თუმცა არ ვარ წინააღმდეგი კი არა, მომხრენი ვართ, რომ საკანონმდებლო დონეზე, რეგულირების დონეზე, ალბათ მეორადი და ნორმატიული ბაზის დონეზე გახდეს ეს სავალდებულო. აქ საკითხები ეხება სავსებით მართალი ბრძანა გაგული, ეხება კონტრაქტის გამჭვირვალობას, ფასების წარმოდგენას გასაგების სტანდარტით, ეფექტური საპროცედურო განაკვეთის სტანდარტით, ისე რომ მომხმარებელმა შეძლოს მისი შედარება. და ახლა გადავალ უკვე ბატონი მინისტრის მოადგილის კომენტარზე, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ფასებზე.
ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოვერიდოთ მაღალ ფასებზე აპელირებას, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვაქვს კონკურენტუნარიანი ბაზარი და თუ რეგულირება გვაძლევს გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტს, მაშინ ფასები თვითონ ბაზრის დასარეგულირებელი გახლავთ. ახლა მის შეკითხვას მინდა დავუბრუნო მას შეკითხვა, რატომ მოდის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ფერმერები, რომელსაც საშუალება აქვთ მიიღონ სუბსიდირებული, ანუ IAP-ის შესხი. და შეგახსენებთ, რომ ჩვენს ასოციაციის წევრებს ჯამში ყავთ დაახლოებით 120,000 ფერმერი დაფინანსებული. რაც მე მგონი ძალიან სერიოზულად უწევს კონკურენციას სამთავრობო პროგრამის მიერ დაფინანსებულ სესხებს. რატომ მოდის მაშ ადამიანი და იხდის უფრო მეტ სესხს 8, 10, 12%-ით მეტ განაკვეთს და იღებს სესხს განმეორებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან? პასუხი ძალიან მარტივი არის. წვდომა ფინანსებზე არ არის მხოლოდ საპროცედო განაკვეთი. წვდომა ფინანსებზე ნიშნავს მომსახურებას, გეოგრაფიულ მდებარეობას, ბიუროკრატიულ ბარიერებს. ყველაფერი ის, რაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა მოახერხეს და მივიდნენ მომხმარებლამდე და ამიტომ ეს ურთიერთობა არის მრავალწლიანი და ძალიან წარმატებული. ამიტომ ჩვენ იქეთ დავუწევთ შეკითხვებს მთავრობას და ვკითხავთ, რატომ უნდა იხარჯებოდეს ბიუჯეტის ფული სესხის სუბსიდირებაში იმ სექტორებისათვის, რომელიც ტრადიციულად არ მონაწილეობს ამ დარგის დაფინანსებაში და რომლის დიდი ნაწილი ხმარდება მსხვილ ფერმერებს. მაშინ როცა ძალიან ცოტა ყურადღება ექცევა იმ წვრილ, მზარდ, დინამიურ ფერმერებს, 120,000-ზე მეტ ფერმერს, რომელსაც ჩვენ ვემსახურებთ. ბოლოს, მინდა აღვნიშნო, რომ ლარის დაფინანსება არის დიდი პრობლემა. ჩვენი სექტორის პორტფელის 55% ასოციაციის მონაცემებით გახლავთ ლარში დენომინირებული, რაც პრინციპში ჩემი აზრით კომერციული ბანკების ასე ვთქვათ ბალანსზე უკეთესია და ჩვენ დიდი ხნის წინ დავიწყეთ ამაზე ზრუნვა, რომ ჩვენმა კლიენტმა სესხი უნდა მიიღოს იმ ვალუტაში, რომელშიც მას აქვს შემოსავლები. ამან გარკვეულწილად თავისი ასე ვთქვათ პოზიტიური შედეგი იქონია შარშან, როცა ლარის დევალვაციას ჰქონდა ადგილი. თუმცა წვდომა ლარზე პრობლემა არის და ჩვენ აუცილებლად გვინდა ვიხილოთ ქვეყანაში იმ მექანიზმების განვითარება, შესაძლოა ფინანსური ბაზრის ახალი პლატფორმების, როგორიცაა საფონდო ბირჟა, დერივატივების ბაზარი, რათა შესაძლებელი გახდეს ლარის ჰეჯირება, ლარის რისკების მართვა და ლარის რესურსების მოზიდვა. დიდი მადლობა ბატონ ნოდარს, რომ ახსენა გაბედული ნაბიჯის შესახებ, რომელიც შეიძლება პარლამენტს მოუწიოს ამის გადადგმა, რომელიც შეეხება დეპოზიტების მიღებას. მინდა დავაზუსტო ბატონ ნოდარ და თქვა, რომ დეპოზიტები ვერ იქნება ვერაზოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის დაფინანსების ძირითადი წყარო, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად სახსრებს ვიზიდავთ უცხოეთიდან დიდი საერთაშორისო სოციალურად ორიენტირებული ორგანიზაციებიდან. მაგრამ დეპოზიტები ჭირდება მიკროსაფინანსო ორგანიზაციის კლიენტებს როგორც სოციალური ინსტრუმენტი, რათა ჩვენმა საზოგადოებამ დაიწყოს დაზოგვა და გაჩნდეს დაზოგვის კულტურა. ეს არის ძალიან დიდი ბუფერი ჩვენი საზოგადოებისათვის და იცით, რომ ჩვენ ვემსახურებით თითქმის 9,000,000 მომხმარებელს საქართველოში. 9,000,000 ადამიანი, ვინც კარგად თქვა თანამშრომლობს მიკროსაფინანსოებთან, ვერ ხსნის ანგარიშს, ვერ ზოგავს თანხებს, არ ქმნის დეპოზიტებს, რაც გარკვეულწილად სოციალურ პრობლემასაც წარმოადგენს. ამიტომ შევხედოთ ამ საკითხს როგორც სოციალური ინსტრუმენტი და არა როგორც თქვა ჩვენი სექტორის რეფინანსირების საშუალება. თუმცა ესეც არ გვაწყენდა როგორც გითხარით. და ბოლოს მინდა აღვნიშნო, რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენი ასოციაციის და ამავე დროს საბანკო ასოციაციის და სხვა ფინანსური მოთამაშეების არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ ჩამოვყალიბეთ კერძო სექტორის ინიციატივა, ეს არის კოალიცია ფინანსური უნარ შესაძლებლობებისათვის. კოალიცია მიზნად ისახავს ჩვენი როგორც კერძო სექტორის ერთიან მოქმედებას, რათა რაღაცნაირად ავამაღლოთ მომხმარებელთა ცოდნა, განათლება ფინანსური საკითხების ირგვლივ და ჩემი აზრით ეს გახლავთ მთავარი გარანტია იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში მომხმარებლის უფლება იქნება დაცული. ამ საკითხით დაინტერესდა საქართველოს ეროვნული ბანკი, მიდის სტრატეგიაზე მუშაობა და მე მოუწოდებდი საქართველოს პარლამენტს, საქართველოს მთავრობას აქტიურად მიიღონ მონაწილეობა ამ საკითხში, დაუდგნენ მხარში და ერთობლივი ძალით ავამაღლოთ ჩვენი მომხმარებლების ფინანსური განათლება საქართველოში. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონ ვარჩილ. ხო არ არის კიდევ შეკითხვები? საინტერესო იქნება. მე ვახსენე ექსტენსიის სამსახური და მე ისეთ კონტექსტში მინდოდა ამის თქმა და მე მგონი ესე
გამოვთქვი ჩემი აზრი, რომ ჩვენ პირიქით წინააღმდეგი კი არა ვართ, რომ მიკროსაფინანსოების ეს სიძლიეროდნენ. ეს არის ალბათ მომავალი და აქეთ უნდა წავიდეთ, სახელმწიფო არ უნდა იყოს ჩარეული ამდენი ხანი ამ პროცესში, ნელ-ნელა უნდა გამოვიდეს, თუნდაც მიაფის ესხიდან. მაგრამ მე ხაზი გავუსვი იმას, რომ იქნებ ჩვენ მოვახერხოთ და მეტი ცოდნა იყოს, მეტი მოთხოვნა იყოს როგორც ბენეფიციერებში, ისე მიკროსაფინანსოებში იმ დარგებთან დაკავშირებით, რომლისთვისაც ისინი ფულს იღებენ, რათა გაჩნდეს უფრო მეტი ნდობა გაჩნდება ჩემის აზრით და საპროცენტო განაკვეთებიც ასე დროს უფრო დაბლა ჩამოდის ხოლმე, როცა არის ასე ვთქვათ უფრო მეტი ინფორმაცია და მეტი ნდობა. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს აძლევენ სესხს და მე დარწმუნებული ვარ, რომ წესიერად არც იმ ადამიანმა არ იცის როგორ აკეთოს და არც ბანკში არ კითხულობენ. აი ამ მომენტს ეს პრობლემა არის საქართველოში, ამას მე მგონი თქვენს დამეთანხმებით და მე ამას მინდა ხაზი გავუსვა, რომ აი ამ კუთხით ვიკვლიოთ და ამ გზით ვიაროთ, რომ ეს პრობლემა იყოს სულ უფრო მცირე და ჩვენი მცირე ფერმერები მივიყვანოთ ისეთ დონეზე, რომ იცოდნენ თავიდან ბოლომდე რას აკეთებენ. გმადლობთ, მეც ეგრე გავიგე თქვენი ნათქვამი. და მე მგონი ამეცნაუდეგობა არაფერია. კიდევ შეკითხვა ხო არ არის? თქო ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ფიქრობ, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რთული თემაა, რომელსაც სიღრმისეული კვლევა სჭირდება. აქ გადაავლეთ ცოტა გვემოვედით, მაგრამ გადაავლე ამ რეპორტს თვითონ თვალი არის სხვადასხვა საკითხები მოხსენებული. მე მაინტერესებს კურსის ცვალებადობის საკითხი, თუ იყო ეს გამოკვლეული, რა ზიანი მოუტანა ამას ამ შემთხვევაში, თქვათ, ბაზარს რა ზიანი მოუტანა, თქვათ, თვითონ კრედიტორებს და მეორე თემა, ხო არ არის შესწავლილი საერთაშორისო პრაქტიკა, როგორ შეიძლება დავაზღვიოთ კურსის ცვალებადობა, იმიტომ რომ კი საუბარია რომ ლარში უნდა შევეცადოთ რომ გავცეთ კრედიტები, თუმცა მეორე მხრივ რა თქმა უნდა ხა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის და იგივე საბანკო სექტორისთვის რისკი ძალიან მაღალია, მით უმეტეს ამ ცვალებადობიდან გამომდინარე, რაც ბოლო პერიოდში იყო, ის რომ ლარმა ისე ნდობა მოიპოვოს იმ თვალსაზრისით, რომ ასე ვთქვათ, საკრედიტო ორგანიზაციებმა შეძლონ ლარში თანხის, ანუ სესხის გაცემა ძალიან რთული იქნება. მე მაინტერესებს, როგორც ვიცი, ესეთი პრაქტიკა არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, რამდენად შესაძლებელია კურსის ცვალებადობის დაზღვევის რაიმე ესეთი მექანიზმის შემოღება, რომ თქვათ, ლარში გაიცემოდეს კრედიტები, ლარში იყოს, რაში შემოსავალი აქვს, მოკლედ იმაში გაიცემოდეს კრედიტები და კურსის ცვალებადობის დროს რაღაცა სადაზღვევო მექანიზმი არსებობდეს, რითაც ორივე მხარე იქნება დაზღვეული, ხო? ჩვენი ინტერესი არ არის ეხლა რომ მარტო თქვათ, ვისაც კრედიტი აქვს, ისინი დავიცვათ და კრედიტის გამცემებს პრობლემები შეექმნათ მომავალში. ასევე პირიქით, ხო? ხა თუ მარტო კრედიტის გამცემის ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსოების ან საბანკო სექტორის ინტერესები დავიცავით, ხედავთ რომ ძალიან რთულ მდგომარეობაშია კლიენტი, რომელიც კრედიტს იღებს. და კიდე ერთი საკითხი, უბრალოდ რაღაცნაირად მოსაფიქრებელი გვაქვს, გამოსავალი ცალსახად სწრაფად გვაქვს მოსაფიქრებელი ამ პროცესიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ახლა არის, ასე ვთქვათ, ვისაც აქვს დავალიანება და ვერ იხდის კრედიტს, ღია თქვათ, რომ ესენი არიან საზოგადოების აქტიური ნაწილი, ვინც რისკზე მიდის, ვისაც უნდა რომ მცირე ან საშუალო ბიზნესი ჰქონდეს, ვინც არ ჩერდება სახლში და მუშაობს, მოკლედ პროდუქტიული ნაწილია საზოგადოების და ამ ადამიანების ბჭყალებში რო თქვათ გაჭედვა ახლა ხომ, ანუ რომ მას ერთი მხრივ ვალი აქვს, ამ ვალს ვერ ისტუმრებს, ახალი კრედიტს არავინ არ მისცემს, სანამ ვალს არ გაისტუმრებს, ბიზნესიც მოუკვდა, ეს არის დაახლოებით 3-5 წლიანი ციკლი, რომ აი ამ აქტიურმა ნაწილმა საზოგადოების რაღაცნაირად შემოატრიალოს თავისი თავი და რაღაცა გამოსავალი მოძებნოს, ხო? იგივე მარტო არ არის ეს სასოფლო-სამეურნეო საკითხები, მაგალითად იგივე მანქანების ბიზნესში ძალიან ბევრი ადამიანია პრობლემის წინაშე და ეთყობა თვითონ ციფრებსაც რეექსპორტის შემოსავლების თვალსაზრისით და ამ ბიზნესის დის თვალსაზრისით. ამ მიმართულებით ხო არა გაქვთ რაიმე რეკომენდაცია კვლევიდან გამომდინარე, სწრაფი გამოსავალი ორივე მხარისთვის მოსაგები. ბატონო გიორგი, თქვენი კითხვის პირველ ნაწილში ეს კვლევაში არის, რაც შეეხება თქვათ სტატისტიკას და იმას თქვათ უცხოურ ვალუტაში თქვათ აღებულ სასხებთან დაკავშირებით. რა შეიძლება თქვენი მოსაზრების გადო შეკითხვის მეორე ნაწილს საერთაშორისო პრაქტიკას. არა, უკაცრავად პირველ ნაწილში ასევე იყო დაზღვევა კურსის ცვალებადობის, ეს თუ არის, ხო, ეს მაინტერესებს. ამ ნაწილზე და საერთაშორისო პრაქტიკაზე თხოვ ბატონ დენიელს.
Thank you very much for your question. First of all, you're absolutely right. One of the larger problems we've uncovered and heard time and again from microfinance clients is around this issue of dollarization. It's a problem that's not unique to Georgia. One only needs to look across the border to what recently happened in Azerbaijan with the Manat crisis to get a picture of how really bad it can be. Thankfully, Georgia's not there or anywhere near there. But, it's perfectly knowable to see what the consequences of this challenge might be. There's, the reason that a lot of loans are dollarized aren't so much a mystery. It's not because organizations want to foist these loans on people. It's because a lot of the investors and the investments that these financial institutions have are originally made in dollars and euros from abroad, and that creates this division. The short answer to your question, and I'll try and be a little bit more specific, but the short answer is the industry is not yet sure. It's a new problem that, especially after 2008, has been getting worse and worse. And there's definitely not a one-size-fits-all approach. Now, one of the first solutions it's an issue of transparency. Fundamentally, it's about this idea of there is going to be risk incumbent in this transaction. Who takes it on? Is it all on the backs of the institution? Is it all on the backs of the clients? Is there any way to share it in some way equitably? So one of those ways might be communicating more effectively to the client to take precautions about the risk. That's to say, for instance, one solution might be to say, listen, you're likely to pay back rather than X amount between A and B, and there's a range depending on fluctuation of the currency, or present a warning. That's another way. That currency risk may involve you paying back more than you have originally expected. Do you understand? Please sign here if you do. Additionally, there are other kind of structural solutions. Exchange rate swaps are available and exist. They're obviously a lot easier to pull off if you're a larger institution and a lot harder to pull off if you're a smaller one. But I think the starting point is really this issue of transparency. Fundamentally, there's nothing wrong in taking a dollarized loan if the individual is aware of the risk, takes proper preparation for the risk, and has avenues and ways to mitigate the risk. So a systemic approach to providing solution on all three of those fronts, I think, is what's important. Sir, can I specify my question? My question was about insurance. Is it possible to have some insurance policy of currency exchange rates? I don't know if there is some experience like that in any other country. So that's a great question. We're currently updating our standards, and our approach is largely driven around how the microfinance sector is evolving. One of those ways is savings, one of those ways is digital financial service, and one of those ways is insurance. So insurance is absolutely an increasing player globally. It's an increasing product. From my experience, it's quite rare to date on an international scale. გმადლობთ კომენტარებსაც, ასევე ვთხოვ ბიზნესის და ეკონომიკური ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს გაბატონ ნათია გაციაშვილს. მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით და ბატონ გოჩას უპასუხო. ეს კითხვა დარჩა მხედველობის მიღმა. თქვენ თქვით, რომ რეგიონები იყო არასწორად შერჩეული. დენიელმა წარმოადგინა იმ პუნქტების ჩამონათვალი, სადაც გაკეთდა თვისებრივი კვლევა, რაოდენობრივი კვლევა, 1000 კაციანი გამოკითხვა გაკეთდა ყველა რეგიონში. პროცენტულად გეტყვით, როგორ იყო განაწილებული ეს 1000 კაცი. თბილისში იყო 4%, 7% იყო გურიაში, 11% იყო აჭარაში, შიდა ქართლის 7%, კახეთში იყო 13%, ქვემო ქართლში 17%, სამეგრელოში 7%, სამცხე-ჯავახეთში 16%, მცხეთა-მთიანეთში 3% და იმერეთში 15%. ამ პროცენტების, ასე ვთქვათ, შესარჩევად
სად რამდენი პროცენტი ყოფილიყო 10000 კაციანი აღწერა გაკეთდა კვლევის პირველ ეტაპზე იმისთვის რომ განსაზღვრულიყო როგორ იყო რეგიონების მიხედვით განაწილებული მსესხებელთა ასე ვთქვათ თანაფარდობა და ეს იყო ეს ორი ფაზა 10000 კაციანი აღწერა 1000 კაციანი გამოკითხვა და შემდეგ უკვე გაკეთდა ფოკუს ჯგუფები ჩაღრმავებული ინტერვიუები და ფოტო გადაღება ეს იყო დამატებითი თვისებრივი მეთოდებით ინფორმაციის მოგროვება თბილისში ქუთაისში გურჯაანსა და თელავში იმისთვის რომ ეს რაოდენობრივი მონაცემები ფაქტიურად შეევსოთ რესპონდენტების მხრიდან თვისებრივი მასალით. ასე რომ ყველა რეგიონი დაფარა, ყველა ის აგრარულად თუ სოფლის მეურნეობის კუთხით მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელიც შეიძლება იყოს თქვენთვის საინტერესო. მადლობა. მადლობთ ნათია, ჩვენ დაგვჭა კიდე 5 წუთი გამოყოფილი ლიმიტიდან. თქოთ მე თქვენ მოგესალმებით, ლაშა ლაბაძე, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა. რეპორტში წარმოდგენილი რაოდენობრივი შედეგები ეყრდნობა გამოკითხულ 1000 ადამიანს, რომლებიც არიან მიმდინარე ან ყოფილი მსესხებლები. ანუ ამ კვლევაში არ არიან ჩართული ის ადამიანები, რომლებმაც მიმართეს სესხისთვის, მაგრამ ვერ მიიღეს. აქედან გამომდინარე შედეგები აბსოლუტურად აცდენილი იქნება რეალურ ობიექტურობას, ჭეშმარიტ სურათს და იქნება მიკერძოებული. მიუხედავად ამისა, სლაიდებზე იყო ნაჩვენები, რომ მხოლოდ 5% არის უკმაყოფილო მიკროსაფინანსოების მომსახურები, თუმცა მე ჩავხედე წარმოდგენილ ანგარიშს და 34 სურათზე ნაჩვენებია, რომ უკმაყოფილების მიზეზი 50%-ზე მეტს ჰქონდა. ასევე ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად, შეიძლება რეპორტში წერია დეტალურად არ გავცნობილ ვარ, ვინ არიან ეს მომხმარებლები, ვინც მიკროსაფინანსოებს მიმართავენ, არ არიან ჩაშლილი, თქვათ, თუნდაც ფორმალური განათლების მიხედვით, ასაკობრივ ჭრილში, დასაქმების ჭრილში, სექტორების მიხედვით და ასე შემდეგ დისკუსიიდან უბრალოდ შთაბეჭდილება რჩებოდა, რომ მხოლოდ მცირე და საშუალო ფერმერებისთვის იყო ეს კვლევა ჩატარებული. ან ყველაფერი მარტივად შეიძლება ფინანსურ განათლებას დავაბრალოთ, თუმცა აქ არ იყო ნაჩვენები ზოგადად ქვეყანაში ფინანსური განათლების შესახებ ვიცით, რომ რთული მდგომარეობაა, მაგრამ მიკროსაფინანსოების მომხმარებლები რითი გამოირჩევიან იმ დანარჩენი სხვა მოსახლეობისგან, ვინც არ მიმართავს თქვათ მიკროსაფინანსოებს სესხის ასაღებად. აი ამ კვლევის ამ რაოდენობრივ დეტალებზე თუ შეგიძლიათ რომ კომენტარი გააკეთოთ. კარგი, დავად უპასუხოთ ბატონი დანიელი, თუმცა მე არ ვთვლი რომ კვლევის მიზანი ეგ იყო, რაც თქვენ ბოლოს თქვით. კვლევის მიზანი ცოტა სხვა მიზნებია. Thank you. Just first of all, I should say that, some of the limitations that you correctly pointed out are a natural function of the fact that a report, in order to be kind of valuable, needs to be somewhat concise, and certain information for reasons of clarity is included and excluded. You mentioned breakdowns by age, sector specialization. We do have that data. It's in raw data form. And first of all the information here, including the raw data, is public. I'm happy to share it. It's not put in the report for simply conciseness. With respect to your question about whether we only targeted sort of mid-level farmers, no. I mean, and I was able to actually participate in the qualitative component, though I personally was not on the ground for the quantitative, but I even personally remember seeing from the qualitative component there were a huge number of representatives of people who were doing, for instance, trading, import, export, other non-agricultural specialties. The other thing that I wanted to say is I think something that was acutely sensed from the comments of the Deputy Agriculture Minister. I think the gentleman's correct in deducing that, well, this report is the start of a conversation, not the end. And I think it's designed to do exactly what it's doing now. To start a discussion about some of the challenges that are present. And there's certainly additional questions that can be answered. There's certainly additional research that our knowledge of the microfinance sector would benefit from. So hopefully that answers your question. May I clarify one part of my question? Did you include in your surveys those who were declined and who could not manage to get loan from microfinance institutions?
I actually, if IPM is in the room, I think that they can correct me if I'm wrong. I believe they are. My understanding is that the focus was in fact on specifically treatment of clients. So because the focus is on treatment, it was individuals who either currently had an outstanding loan or recently received, within the past few years, a loan. მე მაინტერესებს თუ გაეცანით მიკროსაფინანსო ბანკების საპროცენტო განაკვეთს და იმ საჯარიმო სანქციებს, რომელსაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციები უწესებენ თავიანთ კლიენტებს ყოველ გადაცილებულ დღეზე. და რამდენად მისაღებად მიგაჩნიათ ეს საპროცენტო განაკვეთი და საჯარიმო სანქციები? Sorry, it took a second for the translation to register. Your question was on what interest rate is acceptable or not. Our approach has been a market-based one. Different markets have different costs and different financial institutions have different costs. There's not a number that is particularly acceptable and a number that is not acceptable. We look at several things. We look at, number one, what competitors charge. So a financial institution charging well above the interest rate that competitors charge would not be acceptable. We look at efficiency practices and profit. What different markets for reasons of, for instance, if a financial institution is focused on financial inclusion, so it's operating branches in places that are rural, mountainous, difficult to access, that will obviously run up the costs of that financial institution and will probably then impact the interest rates. That would be more acceptable than if the interest rate is explained expressly by profit. So these are some of the things that we look at. Fundamentally, it varies very much market to market. და საჯარიმო სანქციებზე რა სიტყვით, ყოველ ვადა გადაცილებულ დღეზე ხომ არ მიგაჩნიათ, რომ ძალიან მაღალია. როცა ისინი ითხოვენ დაფარონ ჯერ საჯარიმო სანქციები და პლუს საპროცენტო განაკვეთიც. The problem we've actually mostly encountered was not so much the penalties, but upfront fees, and the way in which upfront fees actually help mask cost. In terms of cost, one of our fundamental principles is that clients' costs should be simple so clients can compare costs. Part of the problem with penalties, as exactly you've pointed out, is that they're not simple, they're not transparent, they're an additional cost. It's not like an effective interest rate, which allows a consumer to go from one microfinance institution to another, and get a few simple numbers and make an educated decision. So if the penalties are substantial, if they're kind of employed in a kind of very gratuitous or an abusive way, that would absolutely be something that is a violation of client protection principles. But I'd have to look at the specific policy in a specific institution and the specific nature of the penalty to make a final decision. But yes, I can definitely see a situation where penalties are problematic from a client protection standpoint, though not in all cases, of course. მადლობთ. ბატონ არჩილს უნდა? მადლობა ბატონ ნოდარ. უბრალოდ მინდა დავაზუსტო შეკითხვა, რომელიც ისეთის მკვლევარისგან იყო, რატომ არ შევიდა კვლევაში იმ ხალხის აზრები, ვინც ვერ მიიღო სესხი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პირიქით მივესალმებით, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები უარსეურებიან კლიენტებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ
და პირიქით რაც უფრო მეტი იქნება, ეს შემთხვევით უფრო მეტად დავინახავთ, რომ სექტორი არის პასუხისმგებლიანი, იმიტომ რომ პრობლემა სწორედ იმაშია, რომ ყველა იღებს ცესხს, ხო? ამიტომ იმ ორგანიზაციებს, ვისაც გააჩნიათ ანალიზის კარგი უნარი და პასუხისმგებლობით უდგებიან ამ საქმეს, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნება კლიენტი, რომელიც ან ვერ მიიღებს ცესხს, ან არ მიიღებს დიდ ცესხს, არამედ მხოლოდ იმ მოცულობას, რომლის მოსახურება მას შეუძლია. შესაბამისად, დენიელმა აღნიშნა, რომ რა თქმა უნდა, კვლევა ეხებოდა სწორედ მომხმარებლებს, ვინც ასე ვთქვათ, რეგულარულად იყენებენ მიკროსაფინანსოების სერვისებს. რაც შეეხება ბატონი გიორგი ვაშაძის შეკითხვას ლარის გადაზღობასთან დაკავშირებით. ისეთ აქ ძალიან მარტივი პასუხი არსებობს. თუ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მომხმარებლების უდიდესი ნაწილი დამოკიდებულია ლარის შემოსავლებზე, მათ უნდა გქონდეთ შესაძლებლობა ისესხონ ლარში. ამიტომ გამოსავალი არის ის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა და ბანკებმა გასცენ სესხი ლარში. მაგრამ ამისათვის უნდა არსებობდეს რესურსი, ხელმისაწვდომი რესურსი და ამ კუთხით მე ვფიქრობ საქართველოს ეროვნულ ბანკთან ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ და მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება ეკონომიკაში გაჩნდეს მიკროსაფინანსო სექტორისთვის მეტი ლარზე ხელმისაწვდომობა. მაგრამ გარდა ამისა არსებობს სხვა ინსტრუმენტები, ჰეჯირების ინსტრუმენტები, როგორიც არის, რასაც ახლა ვიყენებთ, ეს არის დეპოზიტით უზრუნველყოფილი სესხი, რომელიც ჩვენ ბანკთან ვიყენებთ, თუმცა ალბათ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს დაინტერესებს, რომ ამ ინსტრუმენტის გამო ჩვენ ერთ-ერთ წევრს შეექმნა დიდი პრობლემა, საგადასახადო პრობლემა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად გვიკვეცავენ, ასე ვთქვათ, ამ ინსტრუმენტის გამოყენების შესაძლებლობას და მომავალში ვფიქრობთ, რომ იარსებებს, აი რაც ახსენეთ ბატონმა დენიელმა, უცხოური ვალუტის სვოპების, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, თუ იქნება მეორადი ბაზარი, იქნება ვაჭრობა, გაჩნდება, ასე ვთქვათ, აი ეს საბირჟო ინფრასტრუქტურა, იმედი გვაქვს, რომ გაჩნდება საშუალება, რომ მოხდეს ჰეჯირება, მოხდეს გადაზღვევა უცხოური რისკების. ეს ყოველივე მოხდეს საშუალებას მივცეთ მეტი ლარი ჩვენს მომხმარებელს. რაც თავარია, რატომ გვინდა ჩვენ დეპოზიტების გაცემა დავეთქვათ, ჩვენ მოვუწოდებთ ჩვენს მომხმარებლებს, რომ ცხოვრობთ ჩვენ ქვეყანაში, სადაც არის ეროვნული ვალუტა, ყველა ადამიანი ეს თქვა ხარჯავს ლარში და მათი ხარჯები ძირითადად დენომინირებული არის ლარში, ამიტომ არსებობს ძალიან დიდი ლოგიკა იმისა, რომ ხალხმა შეიქმნას გარკვეული დანაზოგი, გარკვეული ბუფერი ლარში 6 თვის, 12 თვის. ეს უკვე იმხელა ფულის მასას მოუყრის თავს, რომ თვითონ ეს გაჩნდება ლარის დაფინანსების წყაროდ გადაიქცევა. ასე რომ მე ვფიქრობ, ბევრი გზა არსებობს, მაგრამ მთავარია, რომ კლიენტს არ გავჩინოთ თავსატკივარი და მას მივცეთ სესხი იმ ვალუტაში, რომელიც მას სჭირდება, ანუ ლარში. მადლობა. მადლობ, ეკვლევლებო მართლა ზას ბატონი გიორგი საუბრობდა და თქვენს მნიშვნელოვანია კვლევაში ჩანს, რომ სამწუხაროდ დოლარიზაციის მაჩვენებელი ამ სექტორში იზრდება და ალბათ ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ შეკითხოთ, რო კი ამოვწურეთ, მაგრამ ხო არ არის გთხოვთ ბატონო გიორგი? ისე ერთი მართლა საინტერესო თემა იყო, რა შეიძლება გააკეთოს ეროვნულმა ბანკმა ან ზოგადად თვითონ სახელმწიფომ ლარიზაციის ასე ვთქვათ მეტი ლარის კრედიტის გაცემისთვის და ძალიან საინტერესო შენიშვნა იყო, რომ ეს იაფი კრედიტები როცა გაიცემა, ხომ დიდი ნაწილი არის საშუალოზე მსხვილ ასე ვთქვათ ბიზნეს სუბიექტებზე გაცემული ეს იაფი კრედიტები რა და ვფიქრობ, რომ შეიძლება ცუდიც არ იყოს, რომ არც უნდა იაფი კრედიტი, უბრალოდ ლარის კრედიტი ჩვეულებრივ პროცენტში ყოველგვარი რაღაცა შეღავათების გარეშე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს მისცეს სახელმწიფო, თქვათ, რომელიც უკვე მერე გაიცემა მცირე და საშუალო ბიზნესი. ოღონდ ორიენტაცია იყოს მცირე და საშუალო ბიზნესი, რაც პრინციპში იმ გარანტიას, რომ თქვათ, დოლართან მიმართებაში დოლარის კურსის ცვალებადობის რისკების გარანტიას მისცემს ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ისინი კი შეძლებენ ლარში კრედიტის გაცემას. დღეს სხვა შორის ეს მცირე, ასე ვთქვათ, ეს დაბალპროცენტიანი სესხები, რომელიც სუბსიდირდება სახელმწიფოს მიერ, სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაიცემა ფაქტობრივად ბანკების მეშვეობით, ბანკები კი ძირითადად მუშაობენ მართლაც მსხვილ კლიენტებთან, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ იმ ეფექტს ნამდვილად არ გვაძლევს, ეხლა არ ვიცი, შეიძლება დავეთანხმოთ ერთმანეთს ან არ დავეთანხმოთ, მაგრამ საქართველოში მთავარია მცირე და საშუალო ბიზნესის როგორმე განვითარება, ეხლა ერთი საწარმოს აშენება, თუნდაც სადაც
50 ადამიანი დასაქმდეს არ გვაძლევს იმ მასობრივ ეფექტს, რაც ჭირდება ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. ნებისმიერი განვითარებული ქვეყნის ეკონომიკა უფრო დგას მცირე და საშუალო ბიზნესზე, ვიდრე მსხვილ ან მეტნაკლებად მსხვილ ბიზნესზე. ხა შეფარდებითიც არის ხა მსხვილი ბიზნესი საქართველოსთვის, შეიძლება მცირე ბიზნესი იყოს უკრაინისთვის ან გერმანიისთვის ზოგადად რო შევადაროთ ერთმანეთს მოცულობებით დაბრუნვით. და შესაბამისად ყოველგვარი სუბსიდირების გარეშე ერთ-ერთი რასაც თავის თავზე ამ შემთხვევაში იღებს სახელმწიფო ეს არის კურსის ცვალებადობის გარანტია, ხო? ანუ რაღაცა კონკრეტულ პროცენტში, არ ვიცი, წელიწადში თუნდაც 8-10%-ად მიკროსაფინანსოს რომ მისცეს სახელმწიფომ ლარში კრედიტი, ანუ გამოუყოს ეს საკრედიტო ხაზი, უკვე მიკროსაფინანსო პროცენტების დავარდება, აქ ჩვენ ხედავთ რომ 37%-მდე, რა ვიცი, 22%-დან იწყება კრედიტების ასე ვთქვათ საპროცენტო განაკვეთები და პრინციპში ვფიქრობ რომ ძალიან კარგი შედეგი შეიძლება მივიღოთ, იმიტომ რომ წავახალისოთ სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება და ეს დოლარიზაციასაც რაღაცნაირად ხელს შეუჩლის, ხო? შეიძლება ესეც იყოს გარკვეული გამოსავალი. კარგით, გმადლობთ. შეიძლება ბატონო და ძალიან მოკლედ. თვითონ ჩემი მოსაზრება ზუსტად მინდა გავაგზელო უпростоრეთ უპასუხო ბატონო გიორგის იყო ის რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში აი ახლა ბანკებთან თანამშრომლობა და სესხის გაცემა ბანკი რეალურად არის ამ პროცესში ჩვენთვის სერიოზული ფილტრი რათა მოხდეს ბიზნესის შეფასება და სწორედ გაცემა. გეთანხმებით რომ საშუალოზე უფრო მაღალი სეგმენტი იღებს თანხას და მე ზუსტად ეს აზრი გამოვთქვი რომ თუ ჩვენ დავიწყებთ დიალოგს, დისკუსიას, ვიმსჯელებთ იმაზე რომ ეს დონე ავწიოთ, ცოდნეს დონე აიწიოს იმ წვრილ ფერმერებს შორის და თვითონ ბანკის, მიკროსაფინანსო ბანკის მოთხოვნაც გაჩნდეს, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს არა რაღაც ფურცლებზე დაწერილი, არამედ იყოს რეალურად სწორედ ასახული და სწორი ანგარიში იყოს. ძალიან ბევრი სესხი გაჩერდა მაშინ, როცა ძალიან საინტერესო სესხი, როცა არ იყო ბენეფიციარი დამაჯერებელი. და მე ვიცი, ჩვენ გავაჩერეთ საგრანტო კომპონენტი და ჯერ იყო საგრანტო კომიტეტი, მერე იყო ბანკი, ეხლა ისევ დავაბრუნეთ, ჯერ ბანკია და მერე საგრანტო კომიტეტი, იქიდან გამომდინარე რომ საგრანტო კომიტეტმა მოიწონა იდეა, მაგრამ ბანკში შემდეგ განისაზღვრა რაღაც პრობლემები, რისკები წინ წამოიწია და საგრანტო თემაც კი გაჩერდა. ამიტომ ზუსტად იმას უბრუნდები, რითიც დავიწყეთ. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება მეტი ცოდნა, მეტი ინფორმირებულობა, როგორც წვრილ ფერმერებში, ასევე კარგი იქნება თუ მიკროსაფინანსოები ამ თემას აწევენ და ჩვენთან ითანამშრომლებენ და შესაძლებელია მომავალში მართლაც იყოს სწორი მიმართულება, რომ ეს სესხები და ესეთი საპროცენტო განაკვეთები, უბრალოდ თანხის გაცემა სახელმწიფოსგან იყოს მიზანშეწონილი მიკროსაფინანსოებშიც. მადლობთ. თქვენ თარაზე ეკონომიკის მინისტრის მარგილე. მადლობთ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ფინანსებზე ხელმისაწვდომობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. მინდა მოგახსენოთ, რომ თებერვლის ბოლოს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა და აღნიშნული სამოქმედო გეგმის 5 მიმართულებიდან ერთ-ერთი შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანიც არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. მინდა გაცნობოთ, რომ იქნება საკოორდინაციო საბჭო, რომელიც იმუშავებს ყველა ამ მიმართულებით და მათ შორის ძალიან აქტიური თანამშრომლობა იქნება ჩვენი სამინისტრო ფინანსთა სამინისტრო ეროვნული ბანკი სოფლის მეურნეობის ქართული სტრატეგიისა და ასევე არასამთავრობო სექტორი რომლებიც იყვნენ ჩართული აღნიშნული სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის შემუშავებაში. მადლობა მინდა გადავუხადო ამ კვლევის განმახორციელებლებს და ჩვენ მის შედეგებს რა თქმა უნდა აუცილებლად გამოვიყენებთ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით ამ სამუშაო ჯგუფის მუშაობაში და ასევე მინდა მოვიწვიო ყველა დაინტერესებული პირი, ვისაც გააჩნია გარკვეული მოსაზრებები და წინადადებები, რომ ითანამშრომლონ ასეთ საკოორდინაციო საბჭოსთან, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება შექმნილი.